მოგესალმებით. მე მალხაზ გაბისონია ვარ. სულ მალე ტაბეთოლიასა ჩემი საავტორო გადაცემა წარმატებული თაობის დებიუტი შედგება. მე შევეცდები ყველა წარმატებულ, ნიჭიერ და ენთუზიაზმით სავსე ახალგაზრდას ნიჭი საჯაროდ გამოვავლინო. გადაცემაში გვექნება რუბრიკა სახელწოდებით პატარა გენიოსები. თუ იცნობთ განსაკუთრებული მონაცემების პატრონ ბავშვებს, მაშინ ეს გადაცემა თქვენსია. მოგწერეთ ტაბეთოლიას ოფიციალურ Facebook გვერდზე და ჩვენ აუცილებლად ვავალთ თქვენთან. ჩვენ მივცემთ თქვენს ნიჭს გზას ფართოს. გახსოვდეთ, წარმატება იწყება თოლიაზე.